დღეს მოგიყვებით ზუგდიდის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ისტორიულ ადგილზე, დადიანების სასახლეზე. დადიანები საუკუნეების განმავლობაში სამეგრელოს მმართველები იყვნენ, ხოლო მათი რეზიდენცია ზუგდიდში საქართველოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კულტურულ ცენტრად იქცა. სასახლე მე-19 საუკუნეში თანამედროვე ევროპული სტილის ელემენტებით განახლდა და დღეს მუზეუმად ფუნქციონირებს. მუზეუმში ათი-ათასობით უნიკალური ექსპონატი ინახება. ძველი ხელნაწერები, სამეფო ნივთები, იარაღი და ხელოვნების ნიმუშები. ყველაზე ცნობილი ექსპონატი კი ნაპოლეონ ბონაპარტის სიკვდილის ნიღაბია, რომელიც დადიანების ოჯახში ნათესაური კავშირების გზით მოხვდა. სასახლის გვერდით მდებარეობს უმულამაზესი ბოტანიკური ბაღიც, რომელიც ზუგდიდის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა. დღეს დადიანების სასახლე არა მხოლოდ სამეგრელოს, არამედ მთელი საქართველოს ისტორიის ცოცხალი მემკვიდრეობაა. თუ ნამყოფი ხართ დადიანების სასახლეში, გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები კომენტარებში.